Salami, me mamuka Kuparadze studiare, da ceveni tchinualeli kolegebik tavazobt morik telehits. Bun jos, Timur. Bun jos. Duane Hasironau, Husari Restonai, Republica Husari Restonai. Მივესალმები ჩვენს მსმენელებს თელ საქართველოში, ოსეთში და რესპუბლიკა სამხრეთ ოსეთში. Თუმცა ჩვენ არ ვაღიარებთ სამხრეთ ოსეთს, მაგრამ მე მოხარული ვარ თქვენთან დიალოგის კონისა. შესანიშნავია. Საღამომშვიდობის არინა, მამუკა, საღამომშვიდობის კოლეგებო მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ტელეხიდი ეძღვნება თემას, რომელიც დიამეტრალურად განსხვავებულად აღიქმება კონფლიქტის ორივე მხარეს. Ჩვენთვის ქართველებისთვის თუ ეს სიკეთესთან ასოცირდება, ოსური საზოგადოებისთვის ის საეჭო და საშიშია. Ეს არის თბილისის გარეუბანში არსებული რიჩარდ ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანდაცვის კვლევითი ცენტრი. Საქმე უფრო სერიოზულადაა, რადგან რახანია რუსული მედიით ვრცელდება ინფორმაცია, რომ ლუგარის ლაბორატორია შექმნეს ამერიკელებმა და მას იყენებენ როგორც სამტრო იარაღს. Რომ იქ ხდება ვირუსების გამოყვანა და გავრცელება. Ჩვენ კი ქართულ და ოსურ მხარეებს, როდესაც არ გვაქვს ერთმანეთის ნდობა, იოლად ხვდებით ცრუ ინფორმაციის ტყვეობაში. Ამიტომ დღეს მე და ჩემმა ოსმა კოლეგებმა გადავწყვიტეთ სიცხადე შევიტანოთ ამ საინფორმაციო დაპირისპირებაში. Დღეს ჩვენ დიალოგში მოვიწვიეთ რიჩარდ ლუგარის ლაბორატორიის დირექტორი, საქართველოსი ცნობილი მეცნიერი, იმუნოლოგი პაატა იმნაძე. მოგესალმებით, ბატონო პაატა. Მოგესალმებით, დღემშვიდობისა თუ საღამომშვიდობისა უკვე. Და მე ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა შეხვედრა სამხრეთ ოსეთის საზოგადოების წარმომადგენლებთან. Ბატონო პაატა, თქვენთვის შეკითხვა გვაქვს. Რა საჭიროება იყო იმისა, რომ საქართველოში აგვეშენებინა ლუგარის ლაბორატორია? Თუ არ მეშლება, ლაბორატორია გაიხსნა 2013 წელს, ხო? Იცით, ამ ლაბორატორიის ისტორია გაცილებით გრძელია. Ჯერ კიდევ 30-იან წლებში თბილისში არსებობდა ბაქტერიოლოგიის ინსტიტუტი, სადაც ახლა არის დღევანდელი ბაქტერიოფაგის ინსტიტუტი და იქ უკვე პირველი განყოფილება გაიყო 1933 წელს, ხოლო შემდეგ ცალკე გამოეყო და იწოდებოდა თბილისის ჭირის საწინამდებო სადგური, შემდეგ გახდა საქართველოს რესპუბლიკური ჭირის საწინამდებო სადგური. Ასეთი სისტემა იყო საბჭოთა კავშირში. Როგორც მოგახსენებთ, თბილისში არსებობდა ლაბორატორია საბურთალოზე, ასათიანის ქუჩაზე. Ყველა ტაქსის მძღოლმა იცოდა, როდესაც ადამიანებს უწედათ მგზავრობა, მაგალითად მეზობლები ამბობდნენ: მიმიყვანეთ შავჭირთან. Გულისხმობდნენ ამ ინსტიტუტს. Მოკლედ, ყველა მიცოდა, რით ვიყავით ჩვენ დაკავებული მრავალი წელი. Საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ ჰქონდა უმაღლესი დონე დაცვისა ლაბორატორიებისა და მხოლოდ ორი იყო ასეთი. ერთი იყო ვექტორი, რომელიც ნოვოსიბირსკში არის განლაგებული, მეორე მოსკოვის ოლქში არის ასეთი ინსტიტუტი მოსკოვის ოლქში და სხვათა შორის ბელარუსში ჯერ კიდევ არსებობს მეოთხე დონის ლაბორატორია მსოფლიო სტანდარტების მიხედვით უსაფრთხოების კუთხით საბჭოთა კავშირში. Რუსეთში იყო ორი, ბელარუსში ერთი. Ჩვენ, როგორც მე მოგახსენეთ, რომ გადავიყვანოთ მსოფლიო კლასიფიკაციაში, ჩვენ ჰქონდა მესამე დონის უსაფრთხოების ლაბორატორია. Თუმცა 90-იანი წლების დასაწყისში ეს ყველაფერი მოძველდა და აპარატურა ძველი, რომელიც ჩვენ ჰქონდა, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა გამოვიდა წყობრიდან. Რა თქმა უნდა, სამუშაოს ვერ შევწყვეტავდი, დიაგნოსტიკა მუდმივად უნდა ჩაატარო, კვლევები მუდმივად უნდა ატარო და ამიტომაც მაგალითად ჩვენ შევწყვეტეთ სადღაც 90-იან წლებში ვირუსოლოგიის სფეროში, იმიტომ რომ ჩვენი პირობები არ გვძლევდა საშუალებას, რომ უზრუნველყო მოსახლეობა ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება. Როცა ამბობენ უსაფრთხოება,
ეს არის პერსონალის დაცვა იმისაგან თუ რაზე მუშაობენ ისინი. Შემდეგ როდესაც 90-იან წლებში გაჩნდა ეს პროგრამა არის სენატორების ლუგარის და ნანის პროგრამა. ეს არის ორი ამერიკელი სენატორი, რომლებმაც საფუძველი დაუდეს ამ პროგრამას საბჭოთა კავშირის ყოფილ რესპუბლიკებთან მუშაობის კუთხით. პირველ რიგში მათ მოაწერეს ხელშეკრულება სხელი რუსეთთან, რადგანაც არსებობდა საფრთხე იმისა, რომ ეს მოიცავდა ასე ვთქვათ სამ მიმართულებას. პირველ რიგში ბირთული, ქიმიური, ბიოლოგიური. ეს ნიშნავს, რომ პოსტ საბჭოთა რესპუბლიკებში მაშინ იყო სერიოზული ეკონომიური პრობლემები და ეს ობიექტები ხდებოდა სახიფათო, რადგანაც არ არსებობდა დაცვის მექანიზმი, ფიზიკური დაცვის მექანიზმი, ყველა შეეძლო შესულიყო და ასე თქვა რაღაც ემამაძაღლა, რაღაც გაიყიდა და ასე შემდეგ. Da, მეორე მეცნიერები, რომლებიც მანდ მუშაობდნენ, ასე თქვათ, ხელცარიელი დარჩენ მატერიალური კუთხით, ძალიან ძიმე მატერიალურ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და მათზე ზოგიერთ ქვეყანაში არსებობდა მაღალი მოთხოვნა, რომ წაეყვანათ ეს მეცნიერები, რომ მათ ემუშავათ და აი ეს პროგრამა დაიწყო რუსეთში. შემდეგ ძალიან კარგად დააფინანსეს სხვა რუსული ლაბორატორიები ამერიკელების მხრიდან, რათა მეცნიერები დარჩენილიყვნენ და ემუშავათ საკუთარ ადგილებზე. ამის შემდეგ დაიწყო სამუშაოები ყაზახეთში. ეს არის უკვე 2000-იანების დასაწყისი და მაშინ როცა დაიწყო ეს სამუშაოები, სხვათაშორის მე მაშინ ხვდებოდი ჩემს რუს ყაზახ კოლეგებს და ამერიკელებს, რომლებიც ახორციელებდნენ ამ პროგრამას, და მე ვუთხარი, რომ ასე ვთქვათ, როდის დადგება საქართველოს რიგი და სადღაც 2001 წელს უკვე დაიწყო კვლევა სიტუაციისა ჩვენ ცენტრთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ კიდევ ასათიანის ქუჩაზე მდებარეობდა, და 2002 წელს უკვე ხელი მოეწერა ხელშეკრულებას და 2003 წლიდან დაიწყო ეს პროგრამა. თავიდან ეს ეხებოდა ასათიანზე ჩვენი ცენტრის უსაფრთხოების გაძლიერებას და პარალელურად დაიწყო მშენებლობა ახალი ცენტრისა 2004 წელს. ლუგარის ცენტრს გულისხმობ, მშენებლობა დასრულდა სადღაც 2011 წელს. შემდეგ გარკვეული დრო წავიდა ტესტირებაზე საერთაშორისო აკრედიტაციისა ლაბორატორიისა, იმიტომ რომ აი ეს უსაფრთხოების სისტემები, რომლებიც მან დაარსებობს, მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ ყველაფერი შედის გაფილტრული და იქიდან ყველაფერი გამოდის აციკლირებული. ანუ ესე იგი, რომ არაფერი არ შევიდეს და არაფერი არ გამოვიდეს, ასე ვთქვათ, ხო? და შემდეგ 2013 წლის შემდეგ ჩვენი ძირითადი ლაბორატორია დაიხურა ასათიანზე და 2013 წელს გადმოვიდა უკვე ლუგარის ლაბორატორიაში. ეს არის მოკლე ისტორია. დიდი მადლობა ბატონო პატამ. მოკლედ ეს გამოდის, რომ ეს არის მემკვიდრე იმ ლაბორატორიისა, რომელიც არსებობდა ასათიანის ქუჩაზე თბილისში, საბჭოთა ლაბორატორია, რომელიც იკვლევდა შავჭირს და არამარტო, ასე შეიძლება ვთქვათ, კეთილი. მაგრამ შემდეგ 2016 წელს უკვე დაიწყო კამპანია ამ ლაბორატორიის წინამდე. კიდევ უფრო ადრე დაიწყო. კიდევ უფრო ადრე? დიახ, სანამ სამუშაო დაიწყებოდა, უფრო ადრე დაიწყო. ანუ მოკლედ იყო ცხელი თავდასხმა ამ ლაბორატორიაზე, ამ იდეაზე. ჩვენ ვიცით, რომ ეს 2010-იანი წლების ბოლო, შეიძლება მე ვცდები. ონიშენკომ განაცხადა პირველმა, რომ აფრიკული ჭირი ჩვენი ლაბორატორიიდან გავრცელდა, მან ეს განაცხადა 2006-7 წლებში, მაშინ როდესაც მხოლოდ ფუნდამენტის მშენებლობა მიმდინარეობდა.
საოცარია. Modit me gadatsem situas Temurs, Temur rogor gamoiqoreba es tkveni mkhredan. Temurma gamotkmas tavis azrida, shemdeg dasvas shekitva. Am laboratoris gachena samkhretostetshi seriozul sheshkotebas itsos adamianebshi, radganats ert-erti mizezi rogoria. Me quradghebet usmendi patetsemul patas Da, aseti shekitqvis survili maqs. Ki batono Amerika qocha unda daghmaros da rom chven viqot upro jamtali da upro zliari. Ramdenadats me evitsi adamianis jamtolobit meditsina aris dakavebuli da rogor chventvis tsnobilia am laboratoris gaxsnase 2004 წელს როდესაც დაიწყო სამუშაოები, ჩამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს მინისტრის მოადგილე და ასევე როგორც მე ვიცი, ლაბორატორიის მშენებლობას აფინანსებდა ამერიკის თავდაცვის სამინისტრო და მე მაოცებს რატომ არა ჯანმრთელობის ჯანდაცვის სამინისტრო და რატომ თავდაცვის სამინისტრო. Მე განვაგრძობ ჩემ შეკითხვას. Მე ასევე ვიცი, რომ რა თქმა უნდა, არა როგორც სპეციალისტი, მე როგორც ასე ვთქვათ, საზოგადო მოღვაწე ვლაპარაკობ და მაპატიეთ მე ქაღალდედან წავიკითხავ. თავად ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოსგან განსხვავებით ხელმოწერილია კონვენცია, რომელიც ეხება ბიოლოგიური და აი ბიოლოგიური იარაღის საგრძნობლის შესახებ, ხოლო საქართველომ არ მოაწერა ხელი ამ კონვენციას და ამერიკის შეერთებული შტატები ათავსებენ ლაბორატორიას იმ ქვეყნებში, რომლებმაც არ მოაწერეს ხელი კონვენციას და ჩემი აზრით ეს არის უბრალოდ საზღაური საქართველოს მხრიდან იმისა, რომ ამერიკა ეხმარება მათ. Da, როგორც მე მესმის, უბრალოდ საქართველო დარტყმის, ასე ვთქვათ, ქვეშ აყენებს აი ამ საჯო ექსპერიმენტებს ამერიკელებს. Da, ანუ როგორ რა კომენტარი უნდა გავაკეთოთ? Მე არ ვარ სპეციალისტი, იგივე ეხება აფრიკულ შავჭეს, მე არ ვიცი რატომ გაჩნდა, მაგრამ აფრიკა საკმაოდ შორს არის. Gasul oriatas celita, ci ce n-ar conta, și ai ucerit da ucep, lugaris gacina asta netat gamuc tais, ai rogor axin dit cu enamas, când s-a cutrebit isrom, tava de americi și erte buște te și americi le arată să bine se tabul laboratorii să arată un pat să izrunesc cu enze. Zalen gargi și echit cu ebea, pirveli. Ratom tau dat sui sam ministrohom. Imitom rom, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროში არის ძალიან დიდი განყოფილება. Ეს არის საფრთხის შემცირების სააგენტო, ასე ითარგმნება ეს სააგენტო. Როგორც მე უკვე მოგახსენეთ, ამ სააგენტომ დაიწყო მუშაობა რუსეთიდან, კიდევ სამხალს 90-იან წლებში, ეს არის ნანის და ლუგარის პროგრამა. Da, ratom, pirveli, rata შემცირებული იყო რუსეთიდან ბირთული იარაღის გაჟონვის საფრთხე. Მეორე, რათა შემცირებული იყო რუსეთიდან ქიმიური იარაღის გაჟონვის საფრთხე და მესამე. Da, პირველი, რაც მათ გააკეთეს, ეს იყო დიდი პოლიგონი ბიოლოგიური იარაღისა, რომელიც მდებარეობდა ყაზახეთისა და უზბეკეთის საზღვარზე აღორძინების კუნძული. ეს იყო საბჭოთა პოლიგონი, სადაც ცდიდნენ ბიოლოგიურ იარაღს. Და ამერიკის შეერთებული შტატების ფულით მოხდა ამ ტერიტორიის გაუნებელ ყოფა და იქ იყო კიდევ ერთი საფრთხე, რომ თავის დროზე ეს იყო კუნძული. Შემდეგ იმის გამო, რომ არალის სხვა მცირდებოდა, ეს გადაიქცა ნახევარ კუნძულად და არსებობდა საფრთხე იმისა, რომ ის მრღნელები, რომლებიც იმყოფებოდნენ ამ კუნძულზე, შეიძლებოდა ყოფილიყვნენ მატარებელნი სხვადასხვა საშინელი ინფექციისა და შეიძლებოდა ეს ინფექციები გავრცელებულიყო. Კიდევ ვიმეორებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრო, მოკლედ ეს არის ერთ-ერთი სააგენტო, რომელიც არსებობს, იწყებდა ამ პროგრამებს რუსეთში იმისათვის, რომ დახმარებოდა რუსეთს აი ამ საფრთხესთან გამკლავებაში, იმიტომ რომ ბირთული ბიოლოგიური და ქიმიური საფრთხე
ჯობია რომ ეს საფრთხეები სანამ გავრცელდება ადგილზე რომ მოხდეს მათი ლოკალიზება ამ საფრთხის შემცირებამ ამიტომაც ეხმარებოდნენ რუსეთის შემდეგ მე მოგახსენეთ რომ ყაზახეთს ეხმარებოდნენ უზბეკეთს და მხოლოდ შემდეგ დადგა ჩვენი რიგი იმიტომ რომ ჩვენ არავით არის ისეთი სახიფათო რამ არ ქონდა როგორც მანდიღო ეს პირველი თუ რატომ ვიყო ამით აკავებული თაროსის სამინისტრო სხვადასხვა არა მარტო თაროსის სამინისტრო რადგანაც იქ სახტებიც იყო ჩაბმული უბრალოდ ფინანსირება ძირითადად თაროსის სამინისტროდან მოდიოდა იქ ასევე იყო ამერიკის ჯანდაცვის სამინისტროც გამოყოფდა თანხებს სახტებიც გამოყოფდა თუმცა მე გეთანხმებით ძირითადად ეს იყო ეს სააგენტო რომელიც დაკავებული იყო საფრთხის შემცირებით თელ მსოფლიოში რომელიც პოტენციურად შეიძლება და შეხებოდა ამერიკას ეს პირველი შეკითხვა მეორე რაც შეეხება კონვენციას საქართველოს შეერთებულია ამ კონცეფტ ამ კონვენციასთან ეს არის სიცრუე რომელსაც არცლებს რუსული პროპაგანდა რადგანაც საქართველოს პირველივე წლებში დამოუკიდებლობისას საქართველოს მიერთებულია ამ კონვენციასთან და უფრო მეტიც არა მარტო მიერთებულია საქართველოს არის ერთ-ერთი ჯერ კიდევ იმ ქვეყნების შორის არის რომლებმაც თავისი ნებით განაცხადეს თავიანთ ინიციატივის შესახებ რომ საერთაშორისო კონვენცია ეს არ ეხება ბირთვულს ანუ რაც შეეხება ბიოლოგიურ და ტოქსიკურ იარაღთან აკრძალვის შესახებ ამ კონფერენციის ეგიდით 2018 წელს თავისი ნებით მე ამას ხაზს უსვამ მიიწიეს ყველა ქვეყანა რომლებიც არიან ამ კონვენციის წევრი მოინახულებინა ჩვენი ლაბორატორიამ ჩაედარებინათ ინსპექტირება ანუ თუ არ დაკავებული იმით რასაც ჩვენ ვაკეთებთ და არის თუ არა ეს ასე ვთქვათ კვლევები თუ წარმოადგენს საფრთხეს ვინმესთვის 21 ქვეყანა ჩამოვიდა 21 ქვეყანამ განაცხადა სურვილი მონაწილეობის შესახებ ჩამოვიდნენ დიპლომატები და ექსპერტები ხაზს უსვამ მათ შორის 15 ექსპერტი იყო დაახლოებით დანარჩენები იყვნენ დიპლომატები და არსებობდა სპეციალური პროტოკოლი მათ ჰქონდათ უფლება ყველა კარის გაღებისა მათ ჰქონდათ უფლება გაეღოთ ყველა კომპიუტერი გაეხსნათ ასე ვთქვათ ყველა თითოეული კარადაც კი რომელიც იმყოფებოდა ტერიტორიაზე ჩვენ ვალდებულები ვიყავით წარმოგვედგინათ სრული ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ინახება როგორ ინახება ასეთი პრეცედენტი იყო მხოლოდ ერთადერთი გერმანიაში იყო ასეთი გერმანული ინსტიტუტი ბუნდესვერისა და მიმიწვიეს კიდევაც მიკრობიოლოგიის ინსტიტუტის შემოწმებაზე მეორე პრეცედენტი იყო ფრანგებმა მიგვიწვიეს შემდეგ ბრიტანელებმა მიწვიეს და მოკლედ არ არის ბევრი ქვეყანა ასეთი პრეცედენტის გონე ჩვენთან ჩამოვიდა და მაგრამ რატომღაც რუსულმა მხარემ უარი თქვა მონაწილეობაზე თუმცა რუსული მხარე იყო ოფიციალურად მოწვეული შესაბამისად საქართველოს არ ამარტო მოაწერა ხელი ამ კონვენციას საქართველოს მოითხოვა ინსპექცია ამ კონვენციისგან რომ ისინი ჩამოსულიყვნენ საკუთარი თვალიდან ახათ ყველაფერი და მეორე საკითხს რაც შეეხება რომელიც თქვენ ახსენეთ ამერიკელების შესახებ ამერიკელებს 12 ლაბორატორია გააჩნია 12 ლაბორატორია გააჩნიათ უსაფრთხოების მეოთხე დონისა 12 თავად ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო დიახ მე პირადად 4 ლაბორატორია მოვინახულე ისე 12 ლაბორატორია აქვთ რაც შეეხება რუსეთში ოფიციალურად 2 ლაბორატორია არის მინიმუმ მხოლოდ ერთი კვირის წინ დაბრუნდი და გალვესტონში ვიყავი მეოთხე დონის უსაფრთხოების ლაბორატორიაში ტეხასის უნივერსიტეტთან არსებული მათ გააჩნიათ მეოთხე დონის უსაფრთხოების ლაბორატორია სადაც ებოლაზე მუშაობენ ისინი მუშაობენ იმ ვირუსებზე
სადაც მაგალითად ჩვენ მესამე დონის უსაფრთხოების ლაბორატორიაში არ გვაქვს ამის უფლება. Მაგალითად ჩვენ არ გვაქვს ებოლაზე მუშაობის უფლება. ფათაშორის ნოვოსიბირსკში რუსეთი ებოლაზე მუშაობს, რადგან მათ უსაფრთხოების მეოთხე დონე გააჩნიათ. Europași, am folosit bitcoin-ul aft, meotre zone sunt saptoare, bis laboratorie, aris Germania și Saprangeci, Švedeci, Italia și Dit Britaneci, Magram, America și Tavistan. Vimeorep, tormete aseti laboratoria gaachniat, sadat act uplebam, gansakutrebit, sahipato virusebze mushaobis uplebam. Me asevel mogaxtenat, tagi sakhlet qolaze sashneli sahipato virusi ebola. Tu arts debi, toretas totkhmetot khutmet zels iqo, didi apetkeba ebolisam afrikashi da mushaobden. Da, sfatașoris rusii mecinere bis mușaob de înmand. Da, sfatașoris tuarți tebi rusul mhare Sierra Leone și Vectors gaște tavis pile ale. Rastați meu la Paracop, es eu la Taris. Și să zlebele, gada am mulțumesc, da, googlet, anu ramdeni laborator, ecrețul de buli, BSL-is, în copeba America și. Diahes laboratorie, როგორც megavigă, თქვენი პასუხიდან anu mușaups, iset virus ebze, რომლებიც წარმოადგენენ საფრთხეს, ხო? Diah, რა თქმა უნდა. Da, ასეთი შეკითხვა ჩდება. Რისთვის ჭირდება ეს ამერიკას და საქართველოს? Da, რუსეთს რისთვის ჭირდება? Იცით, ეს ყველა ქვეყანას ჭირდება. Ყველა ქვეყანას ჭირდება. Ეს არის უსაფრთხოება. Anu ეს არის უსაფრთხოება, რომელიც მუშაობს მთელ მსოფლიოზე, ხო? Diah, რა თქმა უნდა. Მაგრამ თუ ამერიკელები უზრუნველყოფილ ასეთ უსაფრთხოებას, არ იქნებოდა უკეთესი, რომ კი ბატონო, მათ კონდეს ლაბორატორია, მაგრამ რაში ჭირდება საქართველოს? Მუშაობდეს ამერიკა და ჩვენთან არ იქნება არანაირი საფრთხე გაჟონვისა, ხო? ასეთი შეკითხვა მაქვს. Magram, diagnoz vin da sam, s-ar putea să-ți adam ia nisic duris pe rasic neva. Me diagnoz America și Gavok zau, nu? Me mi da ce avert, odcoin sa obarce, rude sa-ți cventan, ahale virusi gaci pandemia COVID-19, me maxo strom, tkoin ma laboratoriam, uzrunu velho, analizebi, tel samhret Caucasia și. Da, Azerbaijanidan, Somkhetidan, თქვენთან ჩამოდიოდა ეს სინჯები და ნიმუშები. Diah, ჩვენთან ძალიან ხშირად მუშაობენ სომეხი, აზერბაიჯანელი კოლეგები. Და არა მხოლოდ ისინი, თურქები მუშაობენ. Ეხლა ჩვენთან გოგონა მუშაობს ერაყიდან. ჩვენთან სწავლობდნენ მიანმარიდან მაგალითად. Ყაზახები მუშაობდნენ. Ეს ნორმალურია, იმიტომ რომ მე როგორც გითხარით, ახლა ხანს გახდით ამ მეოთხე დონის უსაფრთხოების დონის ლაბორატორიაში, ჩვენ შვენიერი კონტაქტები გვაქვს. Ეს ნორმალურია, მსოფლიო პატარა არის და იცით, უსაფრთხოება ყველგან უნდა იყოს ერთნაირი. Იმიტომ რომ თუ აქ რაღაცა გაჩნდება, მე უკვე რამდენიმე საათის შემდეგ უნდა ვიცოდე ეს ყველაფერი. Diah, mesmes. Da, kideu erti pataram, shekit khod, tkven sitqobtan dakavshirebit. Tkventvis to aris tsnobeli raime aseti laboratoriebis shesakheb Turkhetshi. Ra tkma unda Turkhetshi aris ai mesame donis usaptkhoebis laboratoriebi normalur kveqnebshi qola universitets gaachniat. Diah, ano mesame donis laboratoriebi. Ყველა ნორმალურ უნივერსიტეტს გააჩნია თავის საკუთარი ლაბორატორია. Ეს ძვირი სიამოვნება, ამიტომაც საქართველოში ჩვენ მხოლოდ ერთი გვაქვს. Ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ჩვენს უნივერსიტეტში, ახლა ჩვენს უნივერსიტეტში მოდიან სამუშაოდ, რომ ასწავლონ სტუდენტებს. Da, საზოგადოდ ყველა უნივერსიტეტს თავის ლაბორატორია უნდა ქონდეს. Აი ეს ასეა დასავლურ ქვეყნებში. Თურქეთში რა თქმა უნდა არის და ჩვენ მშვენიერი ურთიერთობები გვაქვს ჩვენს თურქ კოლეგებთან. Ყარში არის კავკასიის უნივერსიტეტი და მათ გააჩნიათ მესამე დონის უსაფრთხოების
laboratorii de ჩვენ ძალიან ბევრი სართო სამუშაოები გვაქვს ციმბირის ყუთთან დაკავშირებით თურქეთში ეს პრობლემა არის და ჩვენ მათთან აქტიურად თანამშრომლობთ ამიტომ ეს აბსოლუტურად მისაღებია ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს გერმანულ პარტნიორებთან ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ მათთანაც ნაყოფიერად მევიტყოდი რადგან გერმანელებს ძალიან კარგი გამოცდილება გააჩნიათ იცით არსებობს ახლა გადაგითარგმნით ეს არის ენცეფალიტები რომლებიც გადადის ტკიპების საშუალებით ანუ ტკიპების ენცეფალიტი რუსებსაც კარგი გამოცდილება აქვთ ტკიპების ენცეფალიტის შესახებ ჩვენ ნაკლები გამოცდილება გაგვაჩნია ამ კუთხით და ამიტომაც მუშაობთ ჩვენს გერმანულ კოლეგებთან გერმანიაში ბევრი ასეთი შემთხვევა ჩვენთან საბედნიეროდ ასეთი შემთხვევები მხოლოდ ერთი ორია თუმცა ჩვენც მზად უნდა ვიყოთ ამისთვის მოკლედ ეს აბსოლუტურად ნორმალურია ძალიან კარგი გმადლობთ ჩვენ ყაზახებთან მუშაობთ ყირგიზებთან მუშაობთ სომხებთან აზერბაიჯანელებთან ეს აბსოლუტურად ნორმალურია მადლობთ. Მინდა სიტყვა გადავცე ჟურნალისტ ზარინა სანაკოევას. Мамука, დიდი მადლობა. Კიდევ ერთხელ საღმაშვიდობის ამ კოლეგებო ბატონო იმნაძე, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ვიცით როგორი დაკავებული ბრძანდებით, როდესაც ჩვენ განვიხილავდით ჩვენ დღევანდელ პროგრამას და ვემზადებოდით მისთვის. Да, მადლობთ საინტერესო საუბრისთვის, ჯერჯერობით რაც მე მქონდა შემონება მომესმენა. Ძალიან ინფორმაციული ას ყველაფერი როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ ჩვენ ექსპერტები არ ვართ ჩვენ ჟურნალისტები ვართ დამკვირვებლები და რომ ვილაპარაკოთ რა თქმა უნდა სამეცნიერო ტერმინები ჩვენ არ ვილაპარაკებთ არ შეგვიძლია და ჩვენ უბრალოდ შევეცდებით შევხედოთ ამ თემას სხვა კუთხით და მე მაინტერესებს აი მამუკამ დასაწყისში აღნიშნა რომ სხვადასხვა თემები არის და ეს არის ერთ-ერთი თემა რომელიც საქართველოში აღიქმება როგორც სიკეთე ხოლო კონფლიქტის მეორე მხარეზე აღიქმება როგორც საფრთხე ასეთი თემები არსებობს ორივე მხარეზე მაგალითად ხშირად ქართველებთან საუბრებში მე გამიგია რომ ჩვენ თუ აღვიქვამთ რუსეთის ყოფნას როგორც უსაფრთხოების გარანტიას რა თქმა უნდა საქართველოში ეს აღიქმება როგორც საფრთხე და ჩვენ ამასაც ბაგებით ვეკიდებით და მათ შორის ლუგარის ლაბორატორიაც ერთ-ერთი ასეთი თემა არის მაგრამ ლაბორატორიის შემთხვევაში, ლუგარის ლაბორატორიის შემთხვევაში არის ასეთი ფაქტორი, ანუ ეგრეთ წოდებული თქვა იმისა, რომ ეს ყველაფერი უცნობია და ეს ყველაფერი იძლევა манипуляციის საშუალებას, რომ დაგუგლოთ მაგალითად, უბრალოდ რომ ავიღოთ რა აკვირიქოთ რუსულად ლუგარის ლაბორატორია რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საშინელი საშიში ინფორმაცია გამოდის. ალბათ თქვენ ციცით Игорь Георгадис განცხადების შესახებ, რომ ამ ლაბორატორიაში ადამიანებს აწარმოებდნენ ცდებს. Да, მეც ჩემი შესაძლებლობიდან, როგორც ჟურნალისტის შესაძლებლობიდან გამომდინარე, მეც ვცდილობ მოვიპოვო ინფორმაცია, მაგრამ მულზე როცა გადავედი, მე ვერ შევძელი დოკუმენტის ჩამოტვირთვა, იქ უბრალოდ აღწერილია სხვადასხვა მოწყობილობები, დრონები, რომლებიც მწერებს აურცელებს. Მე ვერ ვიტყვი, რომ მე იქ ნახე მოხსენება ლუგარის შესახებ ან საქართველოს შესახებ. Убралот их самоцнеро გამოგონებებზე არის იქ ლაპარაკი და რისით გამსურს რისკენ მიყვას საუბარი რა თქმა უნდა თქვენ ეჯახებით ამ ყველაფერს და მე მაინტერესებს მე მაღელვებს ის რომ ეს თემა შეიძლება იქნას გამოყენებული და გამოიყენება როგორც ფაქტორი დაძაბულობის შექმნისათვის ილი თვითონ არის ფაქტორი რომელიც ქმნის დაძაბულობას სამხრეთ და საქართველოს შორის და რა თქმა უნდა მე როგორც რიგით მაცხოვრებელს და ჟურნალისტს არ მომწონს
Tu gihteva tamastan shejakheba da tu khar dakavebuli amnazelit tkens mushaobashi sheleba tken ara da svavin me aris dakavebuli am samushaoti moklet ramdenat midis lugaris laboratoriashi mushaoba asetvat anu informatsiuli dakveroba შეიძლება სხვა უწყებები არიან ამით დაკავებული საქართველოში, მე ხშირად მისმის განცხადებები ლუგარის ლაბორატორიის მუშაობის შესახებ. Მადლობთ. Მადლობთ, ძალიან კარგი შეკითხვები დამისვით. Მე შევეცდები იპასუხოთ. Კიდევ თემურისგანაც ბოლომდე ვერ უპასუხე შეკითხვას ფინანსირების შესახებ. Rachvei cheba finanțierebas, oriatas tothmet elsa, helemoetera, cartul americul, hlășet rulebas, finanțierebis gadacemișe sa cheb, mogul personali, romelica, mușaus, laboratoria și logul smogac sanet, esarim tele personali, cveni, eronuli, centrisa, romelic mușaus, da, satianis cuceze, tavi danve. Зарплату персоналу персонал скелпас ყოველთვის ქართული მხარე უხდიდა მაგრამ 2014 წლამდე ნაი ტექნიკური მომსახურებით დაკავებული იყო ამერიკული მხარე მათ აშენეს ეს ყველაფერი ამერიკული პულით და შემდეგ მთელი ტექნიკური მომსახურება ამერიკულ მხარეზე იყო, ამერიკულ მხარე ახორციელებდა. 2014-დან 18 წლებამდე იყო გარდამავალი პერიოდი და 2018 წლიდან ლაბორატორიის სრულ ფინანსირებას ახორციელებს ქართული მხარე. Სამწუხაროდ ეს ძვირი გვიჯდება და გვიხდება დავარწმუნოთ მთავრობა, რომ ეს არის ეროვნული ქონება, ეროვნული სიმდიდრე და ეს აუცილებლად უნდა დავაფინანსოთ. Მეორე. Იმისათვის რომ დავწმუნდეთ იმაში რომ აი თქვენი შეკითხვა მოვისმენეთ. Ცით მე არ ვიცი, მე მგონი არსად სოფლიოში არ იყო იმდენი ჟურნალისტი, რომელი რამდენიც ჩვენთან იმყოფებოდა ცენტრში. ყველა რუსული არხი დაწყებული ტნტ-დან, სტს-ი, პირველი არხი, რუსეთის ტელე არხი და მოკლედ ყველა არხი იყო ჩვენთან. ზოგიერთმა მათგანმა არაფერიც არაჩვენა, ზოგიერთმა რაც მოკლე რეპორტაჟი აჩვენა. ჩემი ბოლო ინტერვიუ 45 წუთი გრძელდებოდა, მივიცი რუსულ ტელევიზიას და ხოლო ჩემი ერთი ფრაზა დატოვეს 45 წუთიანი ინტერვიუდან. Ქართველი ჟურნალისტები გაბრაზებულებიც კი არიან ჩემზე, იმიტომ რომ ხოცით ლაბორატორია არ არის საერთო ეზო, რომ ყოველას ვისაც მოუნდება რომ შემოვიდეს და ყველამ ნახოს. Რა თქმა უნდა, ეს უსაფრთხოების არა მარტო ჩვენი, არამედ მათი უსაფრთხოების საკითხია პირველ რიგში. Და კიდევ რისი თქმა შეიძლება, ანუ რაც შეეხება უფრო მეტ ღიაობას, სხვადასხვაურის მე ვიყენებ შესაძლებლობას და თქვენს გიწევთ თბილისში თუ ჩამობრძანდებით, დიდი სიამოვნებით მოგიწევთ და არანარი პრობლემა არ არის, გაგიძღვებით და მოგოწყობთ თქვენთვის ექსკურსიას. ეხა რაც შეეხება გიორგაძეს, ეს საინტერესოა. Სამწუხაროდ მე ვფიქრობდი რომ გიორგაძე ჭკვიანი კაცი მეგონა, მე ვფიქრობდი. Მაგრამ აღმოჩნდა სულელი, აირჩია ის პროგრამა, ჰეპატიტ C-ს პროგრამა, როდესაც ადამიანი სიცრუეს ამბობს, იცით როგორც ამბობენ, უნდა შეაზავოს სიცრუე, ანუ იტყვი ნაწილ სიმართლეს და შემდეგ ტყულს, ანუ პროპაგანდა ასე მოქმედებს როგორც წესი. Და მან წამოროშა ასეთი სისულელე, რომ C-ჰეპატიტი იცით საქართველო მთელ მსოფლიოში აღიარებულ ქვეყნად არის მიჩნეული, რომელმაც პირველმა დაამარცხა C-ჰეპატიტი. 70,000 ქართველი და არა მარტო, იმიტომ რომ ამ პროგრამაში სხვადასხვაური ჩართულია მოსახლეობაც, ცხინვალიდანაც ხალხი მონაწილეობს ცხინვალიდან, რომლებიც განიკურდნენ ძალიან ბევრი აფხაზეთიდან,
60000 ადამიანი განეკურნან, ადამიანები, რომლებიც სხვა შემთხვევაში დაიღუპებოდნენ, რადგანაც არავის არ ჰქონდა იმის ფუფუნება, რომ ეყიდა. Წამალი, რომლის ერთი კურსი თავიდან, როდესაც ეს წამალი გამოჩნდა, $85,000. ერთი კურსი. Მაგრამ ამ პროგრამამდე მთელ საქართველოში მხოლოდ ორი ადამიანი განეკურნა, მხოლოდ ორ ქართველს ჰქონდა საშუალება ეყიდა ეს წამალი. Da, ჩვენთან 60000 ადამიანი განიკურნა. Გიორგაძე კი გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ ადამიანებზე ვატარებთ ექსპერიმენტებს. Უპირველეს ყოვლისა, რომელ ლაბორატორიაში მკურნალობენ ადამიანებს? Ადამიანებს მკურნალობენ საავადმყოფოებში. Ეს ადამიანები მკურნალობენ საავადმყოფოებში. Რა თქმა უნდა, ჩვენ დაკავებული ვართ ცხეპატიტის დიაგნოსტიკა. Ცხეპატიტისა ეს ჩვენი საქმეა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ. 60000 ადამიანი როდესაც განიკურნა და შენ ამბობ, უფრო ადამიანებს კლავენ. Იცით, თქვენ წარმოგიდგენიათ, ხო, ეს საქართველო რა არის, ხო, ცხინვალი, ეს ხო ძალიან პატარა და ყველამ ყველაფერი იცის ერთი მეორის შესახებ. ვინმე რომ მომგდარიყო აქ, იცით, მთელი საქართველო გაიგებდა ამის შესახებ. Და როდესაც 60000 ადამიანი განიკურნა და შენ ამბობ, რომ მათ კლავდნენ, და იცით, მათი ნათესავები რო ავიღოთ, ეს ხომ მინიმუმ 5-ჯერ, 10-ჯერ მეტი ადამიანი არის. Პლუს ნათესავები, მეგობრები, ხო, აი რასისულელი არის ეს. ბატონო ბატა, ამერიკელების მხარდაჭერის გარეშე ჩვენ შევძლებდით მსგავსი ლაბორატორიის შექმნას? Ეს იქნებოდა ძალიან რთული, რადგანაც ეს არის უზარმაზარი ინვესტიციები, უზარმაზარი კაპიტალური ინვესტიციები, უსაფრთხოების სისტემა, აპარატურა, მოწყობილობა, რომლებიც გვაძლევს საშუალებას გამოვიკლიოთ მიკროორგანიზმები, ამ მიკროორგანიზმების გენეტიკის დონეზე. აი, ყველა მიცის ახლა თითქმის ეს PCR დიაგნოსტიკა, ეს არის პოლიმერულ ჯაჭვური რეაქცია, ეგრეთ წოდებული. ეს არის ძალიან ძალიან მაღალი ტექნოლოგია, განსაკუთრებით ეს ციკლინირება. Როდესაც გენების საშუალებით შეიძლება მიკროორგანიზმების დადგენა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძვირად გვიჯდება და განსაკუთრებით იმ წლებში, როდესაც ამერიკელებმა წამოიწყეს ეს პროგრამა. და მე უკვე ვახსენე, რომ ნანის და ლუგარის პროგრამა დაიწყო რუსეთიდან, შემდეგ გადავიდა ყაზახეთში, შემდეგ სხვადასხვა რესპუბლიკებში, მათ შორის საქართველოში დაიწყო ეს პროგრამა. Რა თქმა უნდა, ამ დახმარების გარეშე, აი მაგალითად დღეს ძალიან გაგუჭირდებოდა ლაპარაკი იმის შესახებ, თუ რა არის ეს კორონა, როგორი ვარი, რომელი ვარიანტია, შტამები და ყველა საინტერესებს. და ჩვენ ალბათ ვიჯდებოდით და ალბათ ვიმარჩიელებდით რა არის ეს. Ან მოგიხდებოდა ეს სხვადასხვა ქვეყნებში დაგზავნა, რომ მათ გაეგოთ, თუ რა გჭირს ჩვენ. იგივეს ვაკეთებდით ჩვენ, როდესაც ვიღებდით სხვა ქვეყნებიდან და თქვენ ლაბორატორიაში ამას სწავლობდნენ. დიახ, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ჩვენი კოლეგები სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, სხვათაშორის აქ რუსი კოლეგებიც მუშაობდნენ, არა მარტო ექსკურსიაზე და მოსანახულებლად იყვნენ. მე ვლაპარაკობ პროფესიონალებზე, რომლებიც დაკავებულები არიან ამ საკითხით. ჩვენთან ძალიან დიდი რაოდენობა რუსი ექსპერტებისა იყო ჩვენს ცენტრში, სტუმრების ასე ვთქვათ სტატუსით, და ჩვენთან რუსი პროფესორები მუშაობდნენ კიდევაც და ტრენინგებიც კი ჩაატარეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ეგიდის ქვეშ, არა მარტო ჩვენ თანამშრომლებს, არამედ სხვა თანამშრომლებს საბჭოთა ყოფილი რესპუბლიკებიდან. ბატონი ბატა არის საკოორდინაციო საბჭოს წევრი, რომელიც ებრძვის პანდემიას, ისე როგორც შეგვიძლია ჩვენ ვებრძვით პანდემიას. Რა თქმა უნდა, ამ კუთხითაც უამრავი პრობლემა არსებობს. ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ სამწუხაროდ ბევრი ხალხი, ბევრი ადამიანი არ იცრება და ეს უფრო და უფრო რთული ხდება. საქართველოშიც გამოჩნდა ახალი შტამი COVID-19-ისა, ეს არის ომიკრონი. Და თუ შეიძლება, ბატონო ბატა, ორ სიტყვაში მოგვიყვებით, როგორ სიტუაციაში ვიმყოფებით და რით გვემუქრება ჩვენ ომიკრონი? იგი ნაკლებად ვირულენტული არის.
anu upro chota khalts klavs vidre tavat corona magram radganats zalen bevri adamani daavadeba ertroulat es kidev ertkhla gamoitsos imas rom saotqopoebi kidev ertkhla gadaivseba da ai chemi kolebebi uke 2 tseli ar gamodian saotqopoebidan da adamianebi zalen gadaigalnan fizikuri zal agar qopnit rom avontqopes movaron Samsung Harutes, Nishnaus Rom, Adamiani Biculau Daihupebin. Batonopata, roguri dinamica Gagocnia, vaccine rebiscutit, sacartoloși, albaciun coleg, epsatsta interesepta, rogost cuenicit, roguri informația Gagocnia. Regiune bis cotchit. Istana ce nu urtir te bagat, anu complet este cades meu. Mă roguri situația aris, am regiune bși, aris toara gargoli coordinația, da tanam șum boba, abhazeptan tam, samfretosetan. Ițit samțu harot, samfretosetan, holod, zimea aud cu pebigat mopat, abhazetinan, gațulevitul pro meteria oba aris, Da, tu ar trebui să aduci să știi dacă Adamian îi năgăd măcuanele. Zog de ce ruhis sau un opusie cutaisi tot pelici. Să aduci dacă Adamian îi gâni corna conalubdam. Răcea heba vaccinația s. Apoilaies vaccina. Anu apoila vaccina romelit camoi care ne bajer care de greutate bolii gegemiuri vaccinația apcaze ce. Ყველა ვაქცინა ჩვენს მიერ, ჩვენი ცენტრის მიერ არის მიწოდებული. Ჩვენ ვაწოდებთ ბავშვებით ის ვაქცინებს აფხაზეთში. Ეს არ შემწყდარა 93 წლიდან, როგორც დავიწყეთ მიწოდება, ჯერ კიდევ გრძელდება. Სამწუხაროდ სამხრეთ ოსეთში 2008 წლამდე ვაწოდებით, 2008 წლის შემდეგ სამხრეთ ოსეთმა უარი თქვა ვაქცინებზე. Abhazet, ჩვენ შევთავაზეთ coronastenamde, vaccinația romaierciată, în vaccinamde romelele ჩვენ când am acrăm georgiurabit arcopila modhona. La gorce se modis modhona romelele ჩვენ gorce ce era atmaunda ჩვენ vațodept. La gorce am tuit nobilia, ჩვენ tan ertna era sudi situația, ares vaccinere biscuit, svata și orișetele vait cu astrom, filisi, achideva raușe, titkmis, Ormoții procente uke vaccinere bule, acrilea, șileba metitski. Batum și ase raciore, deci cum și cargi situația, tit cum e samoții procente, aicra uke. Magra maris regiune, bi se da țalia în țire moțoar, se bobse și da cartle. Sam scăgeau, heti, țalia în țire moțoar, scaheci, țalia în sudim moțoar. Moglet ქვეყანაში საშუალოდ სადღაც 36% ზრდასრული მოსახლეობისა აცრილია. Რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა. Батоно патам, ჩვენ საზოგადოებაში მუსირებს აზრი რომ ეს არის მთავრობის ბრალი, რადგანაც მთავრობამ ვერ შეძლო ადამიანების დარწმუნება, რომ ვაქცინაცია ძალიან მნიშვნელოვანია. Თქვენ როგორ ფიქრობთ, საიდან მოდის ჩვენთან ეს პრობლემა? Tu vin me masaulis, kide vraga vaketot, madlobeli viknebi. Cit pensionarebs oras lars uhtian, tu aitrebian, oras lars. Tu ertjer aitreba, mas uhtian, oras lars. Aris, latarea. Holdre, gatamashibule, oțile, oțdati, prizi. Asidan hutas laram de. Da, o șabat, atastitan, hutieta slaram de mearuci, kide urisimul picreba și izleba. Metviton, da, o la ce mi tanam șomeli, da, de vart soplepsi. Ai dat pe buli, zapulidan, sadarovi hawe, zogir sadgal spirul atatskevi hawe. Es campania aristu, brot laboratorie, da, dis vaccinere bismiznit. Tavdiu vart adamianebs vesaobrebit chveni tanamshumlebi me titon ar shemizlie kvirebi darche magra chem tanamshumlebi dadian ori adamiani titoel sofelshi
ჩვენ ახლა დიცოფლებს ვიღებთ და კვირები რჩებიან იქ კარიდან კარზე დადიან სახლებში და არწმუნებენ ადამიანებს რომ აიცრან და შემდეგ როცა აგროვებენ ადამიანებს მერე ჩვენ ჩავდივართ ხვდებით მათ აი კიდევ რისი მოფიქრება შეიძლება მე ვერ წამომედგენია ჩვენ არ გვინდა რომ ეს არ იყოს ასე ვთქვათ საოლდებულო ხასიათის გვინდა რომ ადამიანებმა თვითონ გაიგონ მაგრამ თუ ადამიანებს სიკვდილი უნდა ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ მინდა ჩვენ კოლეგებს იგივე შეკითხვა დაუსვა თქვენთან როგორ არის სიტუაცია როგორ მიმდინარეობს თქვენთან აცრის კამპანია მე ვიცი რომ იქაც ცუდი სიტუაცია არის აი ნახოთ რა ფიქრობენ ჩვენი კოლეგები ზარენა თუ შეიძლება როგორი სურათი არის თქვენთან ვაქცინაციასთან დაკავშირებით სიტუაცია არ არის აქტიური ეს პროცესი არ არის აქტიური ბოლო ციფრები როგორც მე მახსოვს ციტოკ დილიხანი არ განახლებულა უბრალოდ ჩემი ციფრები ეს იყო 1400 ადამიანი რომლებიც აიცრენ აქ თუმცა არის შესაძლებლობა ნუ კამპანია არ არის ისეთი აქტიური ან აგრესიული როგორც მაგალითად რუსეთში ან ზოგ რეგიონში მაგალითად ზოგ რეგიონებში ამ QR კოდის გარეშე ვერ მიიღებთ გარკვეულ სამსახურს ან ვერ წახვალთ გარკვეულ საზოგადოებრივ ადგილებში ასეთი რამ არ არის მაგრამ რა თქმა უნდა არის მოწოდებები მაგრამ როგორც საქართველოში არის ანტივაქსერების კამპანია რომლებსაც ეშინიათ აცრის ანუ მოუსმენიათ ბევრი რამე ანუ ინტერნეტშიც და სამწუხაროდ ცოტა ადამიანი იცრება და როგორც გითხარით უკვე ორი კვირა მე არ მინახავს ახალი ციფრები ანუ რაოდენობა აცრილი ადამიანებისა მოკლედ ბოლო მონაცემები არის 1400 ადამიანი ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით ზარინა თუ შეიძლება გითხარით ვაქცინა ყოფნით თუ მაგალითად ადამიანს მოუნდება დიახ ვაქცინა არის პირველი პარტია აპრილის ბოლოში შემოიტანეს 28-29 აპრილს და მას შემდეგ ვაქცინა არის მეორე პარტია დაახლოებით ერთი თვის წინ შემოიტანეს არ მინდა თარიღებში შემეშალოს სპუტნიკ ლაიტი შემოიტანეს მანამდე იყო მხოლოდ ორ კომპონენტიანი სპუტნიკი ახლა შემოიტანეს სპუტნიკ ლაიტი ეს ერთ კომპონენტიანი ვაქცინა არის და მოკლედ ეს ვაქცინაც ხელმისაწვდომია. აი ეს ორი სახეობა არის ახლა ხელმისაწვდომი. თემურ, რაში მდგომარეობს პრობლემა? რატომ არ იცრება ხალხი? არ ჯერათ, მათ აღარ ჯერათ სახელმწიფოსი და არავისი აღარ ჯერათ. საკუთარ თავზე შემიძლია თქვა, რომ ციტყვები ბიძინა კოლუმბეგოვისა ჩვენს წინაშე ხვედრაზე სადაც პატიციამული პატაიმნაძეც იყო მე დამარწმუნეს გუშინ მე ჩავეწერე და მე პირადად ორშაბათს ავიცრები სხვათა შორის ბიძინა ყველაზე პოპულარული ადამიანია როდესაც სოფლებში დავდივართ განსაკუთრებით როდესაც მასწავლებლებთან ურთიერთობთ ბიძინა ყოველთვის თან დაგყავს და იგი საკუთარი ხელით აწარმოებს აცრებს და განსაკუთრებით ქალბატონები არიან ახლაცებული როცა ბიძინა მათ პირადად უკეთებს ვაქცინაციას და მე ძალიან მომწონს რომ ადამიანი ოსური ფესობით ასეთი პოპულარული არის საქართველოში ეს ადასტურებს რომ საქართველოში ინტეგრაციის კუთხით საქმე უკეთესად მერის. დიდი მადლობა ბატონო პატა მონაწილეობისთვის, რომ გამონახეთ დრო და საინტერესოდ გაგვისაუბრეთ. მეც გემშვიდობებით. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ნახვამდის. გემშვიდობებით. ყველას დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ნახვამდის. Прощаюсь с вами, друзья. ვემშვიდობები მაყურებელს და მომავალშიც ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს. სხვადასხვა თემას განვიხილავთ შემდეგ ტელეხიდებში. კარგად ბრძანდებოდეთ.